კაცი ვერ ხო პრაიდია ბიჭო. არ მაგინებიოთ ბიჭო, ვაფშე მთელი სისტემა. ტელევიზორიდან დაწყებული ბიჭო. სულ სირები ხარ ბიჭო. სირი ხარ აბა რა. კანალებს შენ და უყურე ბიჭო. სირი ხარ აბა. ავადმყოფი ხარ, ავადმყოფი. საქართველო არის ამერიკის კოლონიზატორი, მეტი რამე არა. დედაუდო საქართველო ბიჭო. შენ მე დაგვაჯვას და თავს. არა, დაჯმული არ გვაქვს, არა. დაჯმული არ გვაქვს. ქურდობა, ყაჩაღობა, ნარკომანია და პლანობა. ბიჭო, რას ელაპარაკე ბიჭო? ყაჩაღობა ნარკომანები არ იყვნენ სააკაშვილის დროს, გამოჩნდნენ მაგერ არიან მთლად. მთლად მაგერ არიან სად არიან? სად არიან? რაც არ არის მაშინ? სად არიან? ტელევიზიებში საიდან მთლად მაგინი არიან რა. სადაა მაგერ ჟურნალისტი რომ მოკვდა და აგის რომ ტენინი. ბიჭო, პლანის ვინ არიან, ვინ? ლეგალიზაცია იმან მიცა, ხო? რა ქვია? ამერიკელები აკომანდობენ მაგას ბიჭო, უღარ ქაქანებ. ვიშა? ბიჭო, ამერიკას ერთი კარგად არ მისმენ შენ. როინი, ამერიკას ზაფერს უნდა ისი კაცი თუ ყავს, იმას იზამს? და ბიძინა ესე იგი ამერიკა არის, სხვა ბიძინა ამერიკისა? მერაბ. იმას ყველა კუთხიდან უნდა ანგრევ. მერაბ ბიძინა ამერიკისა? არ არის ბიჭო ამერიკელების ბიჭო, არა მაგიდა იცოდნენ შენ და. აბა რატომ იცა იგი უფლება? ვის უფლება? გამოშვების სააკაშვილის და იმის. გვარამიას. ვის უშვებენ? ვის? გვარამიასა სააკაშვილს. სააკაშვილი გამოვა 6 წელი და უთაუბრებო გამოვა. ნუ იმას აძლევს ახლა ამინისტიას. აი ჯერ ღარ სულელებთ რა. არ მოგაგონებდი. გამოვა და დეგერხება მერაბ. მე რა მეხება ჯო. არადი იქნება ომი და დეიმალები შენ მერე. მერაბას აქ პიზდეც. რაღაც ხიდზე გეიქცეები. ჩემთან მეც ჩემთან რა უნდა მითხრა, ყვერი ხარ, ყლეი ხარ, იცი რა. ყლეი ხარ, გათლილი ხარ, აგერ მე რა თქმიებს არის, გათლილი ყლეი დარჩები შენ ცხოვრებაში. ეგ უთლელია. გამოვა და მერაბ. რადი შენ ფერები და მოკვდეს იმ ომში, შენ ფერები გამოხდინდება სისხლი. რატო? რატო რა დეინახავ მერე? შენ რას გერჩის? რამე დაგიშავა? დეინახავ და მერე მიხდები. რამე დაგიშავა? ა? გაი წინ უყვია.